იცოდი რომ სიმღერებს, რომელსაც შენ უსმენ ამ ტრეკებს და მოგწონს, ეს ყველაფერი ხმის დიზაინის დამსახურებაა. ადამიანები, რომლებიც ჩემნაირ რამეებზე მუშაობენ, აკეთებენ ხმის დიზაინს. ეხლა მე შენ მოკლედ გაჩვენებ, როგორ კეთდება ეს. მოусმინე რა მაგარი ხმა აქვს ამბავს. იქნება კვანჩი ხმა წევს. რა მაგარ ჩახურებას აკეთებს, ხედავ? ამ ხმას ჩავრთავ და მოგასმენებ ეს voice-ი აი ამ ხმასთან როგორია. იქნება კვანჩი ხმა წევს. ხო მაგარია. ეხლა ვნახოთ ბასთან. ვისიც არის თმის სახელი. ეხლა ბასთან და ჟღერადობასთან ერთად მოვისმინოთ. ვისიც არის თმის სახელი. ეხლა დავალოთ ეს ტკ რო ქვია რა. გაინტერესებთ ეს ყველაფერი ერთად როგორ არის? ნახე ეხლა. ხმა წევს ვისიც არის თმის სახელი. გაინტერესებთ ეგეთი რაღაცეები? გამომიწერე. კი არა და დამაფოლოვე თუ რა თქვია რა. გახდი ჩემი მიმდევარი..